ჩვენი ერთობლივი ინიციატივით ადგილობრივ დონეზე გორის საკრებულოში დაინიშნა მრჩეველი გენდერულ საკითხებში. ახლა მიდეს გადავცე ქალთა მანას და ქალთა ფიქრიას და წარმატებულ შეხვედრას. Su picrobi rom ikneb argia bevri adamiani movida arasamtavroba sektoridan im dgevandel koalitsiashi magram samtsukharot chemda me minda vtkva rom imdenat ber gauzles amadamianeba personaliebs ar davasakhelet ekha amtsuchi qela micit vinebi movina matchoris kalbatonebits da matchoris mamakatsebits იმათ ახალი ხედვა და ახალი ხმაკია შემოიტანეს პოლიტიკაში. გახდნენ ყველაზე ცუდი ხმა და ყველაზე ცუდი ხედვა, ვინც იყვნენ ქართულ პოლიტიკაში სანიმუშოდ ქცეულები, იმათ ასლებად გადაიქცნენ. და ეს ძალიან ცუდი არის, იმიტომ რომ როცა განახლებაზე ლაპარაკობ, როცა ადამიანი მაგალითად ერთ-ერთი ქალბატონი იყო ადამიანის უფლებათა დამცველი წინა ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, სანამ პარლამენტარი გახდებოდა და პოლიტიკაში მოვიდოდა. წარმოუდგენელია, რომ ამ ადამიანს არ ქონდეს ის მახსოვრობა, რომ ის არის ადამიანის უფლებათა დამცველი და ელემენტარულად ადამიანის უდანაშაულობის პრეზუმცია რო არსებობს, ეს არ უნდა დაგავიწყდეს პირველ რიგში, მაგრამ დაავიწყდათ, იმიტომ რომ დღეს ჩათვალეს, რომ ხელისუფლებას ასე ჭირდება. ბევრად უფრო გონივრულად იქცევიან ისინი ახლა ამ გადასახედიდან, რომ უყურებ, ვინც დიდი პოლიტიკური გზა გამოიარა და რაღაცა კიციც ისწავლა და კიცმაცურით როგორც იტყვიან ამ სიტუაციაში, ვიდრე აღმოჩნდნენ ეს ადამიანები, რომლებიც თითქოს ახალი სისხლით უნდა გაეჯერებინათ ქართული პოლიტიკა და განსაკუთრებით სახელისუფლებო პოლიტიკა, იმიტომ რომ ზოგადად ხელისუფლებაზე მოდის ხოლმე მთელი ეს ტვირთი ცხადია გარკვეული პოლიტიკის წარმართვის, პროცესის წარმართვის, გადაწყვეტილებების მიღების და ეს არის ძალიან გულდასაწყვეტი. ახლა ივანიშვილისზე ძალიან ნაწყენი ვარ, ძალიან გაბრაზებული ვარ იმის გამო, ვთქვათ, რაც ჩვენს მიმართ ასე ვთქვათ იარლიტების დაკიდებით გააკეთა, მაგრამ როგორც კი მე და ჩვენ მისგან ვიგებთ რაღაცა სწორ სახელმწიფოებრივ პოზიციას, ჩვენ ყოველთვის გამოვდივართ და ვამბობთ, რომ ეს არის სწორი, ეს არის კარგი. იმიტომ რომ თვითონ მის გუნდშიც დარწმუნებული ვარ მე, რომ არავინ თავზე არიდებს, რომ მას რაღაცა ურჩიოს. ელემენტარულ რამეს გეტყვით. ბიძინა ივანიშვილი იყო ევროსაბჭოში, სადაც გამოვიდა, თქვენც ყველანი იცით ეს გამოსვლა და მე უკვე მისი შემდგომი ინტერვიუებიდან და კომენტარებიდან მე მივხვდი, რომ მან არ იცის ევროსაბჭო რა საერთაშორისო სტრუქტურას წარმოადგენს. მის გუნდში ძალიან ბევრი ადამიანი ეს ხო იცის. მაგრამ ვერავინ ვერ უთხრა მას, ვერავინ არ უთხრა. არ უთხრა. ხო, არ ვიცი, არ უთხრა. ჩათვალა რა, თქვა ასე ხა დიდი ამბავი. არა და როგორ უნდა სწორი პოზიციონირება როგორ უნდა მოახდინოს ივანიშვილმა, როდესაც არ იცის, რომ ევროსაბჭოში გამოსვლა და იქ პოზიციონირება არნიშნავს ევროკავშირის პოზიციის ჩამოყალიბებას და განსაზღვრას. რომ პოლიტიკას ევროკავშირი განსაზღვრავს და ევროსაბჭოს სულ სხვა მიმართულებებზეა ორიენტირებული და აბსოლუტურად არ ეკითხება ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეას ქვეყანაში პოლიტიკური ცხოვრების განსაზღვრა ან ქვეყნის მომავალი პოლიტიკური გადაწყვეტილებები. სირცხვილი კი არ არის ეს, რო არ იცოდეს ადამიანმა. სირცხვილი არის, როცა პოლიტიკაში ხარ და მაშინ არ იცი, მაგრამ ეს კაცი ამბობს, რომ მე არ ყოფილა პოლიტიკაში, არ ვიცი ეს ამბები და ვიღაცამ ხო უნდა უთხრას, ან საგარეო საქმეთა სამინისტრომ ხო უნდა უთხრას და მოუმზადოს, ან მრჩევლები ყავსი, მას ეუბნებიან მხოლოდ, რომ მიდი, მიდი, რა კარგია პუტინთან ურთიერთობები დავალაგოთ. იმასაც არ ეუბნებიან და თვითონ მიხვდა ამასაც ეს კაცი, რომ პუტინთან და რუსებთან თურმე ურთიერთობები ასე მარტივად არ ლაგდება. ინიციატივაც ჰქონდა მემარჯვენეებს, რომ საზღვრისპირა სოფლებში მიზნობრივად გახსნილი იყო საწარმოები. მაგალითად, თავდაცვის სამინისტრო ხვაწარმოებს უნიფორმას, კიდულობს, თქვა საზღვარგარეთიდან შემოაქვს ფეხსაცმელი, ქუდი, რაში მიზნობრივად გახსნილი იყო, თქვა, ეს კონფლიქტის ზონებში და მიზნობრივად დასაქმებული იყო იქ ადგილზე. ეხლა ის რასაც ამბობ, ნატოს სპეც იმაში არის შეტანილი, ნატოს ეგიდით თუ კი ვინმე მოხდება ესპანეთში, აუცილებლად წაიყვანენ საზღვრისპირა სოფლებში და აჩვენებენ, რომ ნატოს წევრი ქვეყანა, ძლიერი ქვეყანა ეკონომიკის და იმისთვის, რომ იმის საზღვრებს არავინ არ ემუქრება განსხვავებით ჩვენი საზღვრებისაგან, მაგრამ იმისთვის, რომ შენარჩუნებული იყოს ცოცხალი საზღვარი, ასე ვთქვათ,
იქ თავდაცვის სამინისტროს მთელი შეკვეთები არის გადატანილი სოფლების საწარმოებზე. ერთი ფორმას კერავს, მეორე ფეხსაცმელს კერავს, მესამე ზურგჩანთებს და აღჭურვილობას კერავს, მეოთხე ეს რაღაცა საკვები პროდუქტების რაღაცა მის დაფასოების ისაც მიცემული და მთელი. Ანუ თავდაცვის სამინისტროს აღებული აქვს სახელმწიფოებრივ დონეზე ეს ფუნქცია, რომ ის ინარჩუნებს, ასე ვთქვათ, ცოცხალ საზღვარს, ამით ინარჩუნებს, თორე ყველგან არის რაღაც ეს მიგრაციული პრობლემა, მაგრამ ათასი რამის მოფიქრება შეიძლება ხო ამ ტიპის და ჩვენი მთელი თავდაცვის სამინისტრო თურქულ შეკვეთებზე მუშაობდა, რატო არ შეიძლება რომ საქართველოში გაკეთდეს იგივე, მაგრამ იქაც სულ არის სტრაფად იაფად, როცა რაღაცა ის არის, ხა იმას მეტი გარჯა ჭირდება, მე არ ვიცი, ხა ფულის მოხსნის ინტერესებით დევს ხოლმე ალბათ როგორც წესი. ამაში და ახალგაზრდა ქალბატონია ჩვენთან ერთნაირი და იყო ხორცილი. რა ვიცი, ძალიან ისეთი. და ქალბატონმა თქვა, რომ რადგანდე ვერ მომინელებია ეს ცეკომინათ რეკო. ეს იყო იმ შემდგომი პერიოდი. და unda viceco da khmarma ar gaqishva arice kosirtsvelia saertopoze ase tva da mesame magaliti oltsrurat chven gvaqs itsian chvema ase tva kolegebma oltsrurat ezetis bashobistvis socialda gaufel bashobistvis maks 10 dgiani banaki mets ver vakhertseb dafinansebis gam da ert-erti ასე ორჯერად იყვებით და ერთ-ერთი ასეთი 5 საათზე უშვებ ბავშვებს, ერთ-ერთი ასეთი გაშვების დროს ბავშვს უჭირავს დამალული რაღაც, ხელში დამალული რაღაც და იმ დროს რაღაცა ეს მარკერები დამეკარგა და ვიფიქრე ბავშვს ალბათ მოეწონა და მიაქვს ეს სახსი და უთხარი აბა ნატა გაშვები და გაშალე ხელი, მეთქი და რომ გაშალა ხელში გეჭირა კატლეტი და მეთქარი სადმი დაქვს ნატა ეს მეთქი და აი ტიგის მომიკავე ჩემთან უნდა წავუყო. ეს სკოლის დაშები დადიან ასაკის მარტო. აი ესეთი ძიმეთქმარეობაში არის სასურთიაზულის კალები და აბსოლუტურად მე ჩემი აზრი ჩვენ უნდა გავერთიანდეთ. სხვა ხსა არ არსებობს. ჩვენ თუ არ დავერთიანდეთ და საერთო აზრამდე არ მივედით, ჩვენ დავიღუპებით.